ახალ ქალაქში ბოლო წლების განმავლობაში სრულიად უიმედო სიტუაცია. ჩვენ შემოვნოთ უკეთესობისკენ სწორედ იმიტომ, რომ აქედან გავიყვანეთ რუსული ბაზა, მოუშალეთ რუსული აგენტურა და შემოვედით განვითარებით. შემოვედით ქართული სკოლით, ქართული მასწავლებლებით, შემოვედით საუკუნის პროექტით, პეკინი, ლონდონის კინიგზით, რომლის მთავარი ცენტრალური ქსელი იქნება სწორედ აქ ახალ ქალაქში. ეს ნიშნავს ათასობით და ათიათასობით სამუშაო ადგილის შექმნას. ეს პლუს რაბატი, პლუს გოდერდის გზა, რომელიც დაიწყეთ, პლუს აბასთუმაძე მიმდინარე ქუთაის გზა, რომელიც ორივე სამწუხაროდ ახლა გაჩერებულია, მაგრამ აუცილებლად უნდა განახლდეს. ეს ყველაფერი იზოლაციას მოხსნის აქაურობას და ერთხელაც სამუდამოდ მოგვიხსნის პრობლემას. მაგრამ როცა ამას ყველაფერს ვამობ, არ შემიძლია არ თქვა ასევე დიდი გულის ტკივილით, რომ მთელი ეს ლაპარაკი, რომელიც ბოლო დროს წამოვიდა, რომ რაღაც ახალი დოკუმენტების რატიფიკაცია უნდა მოახდინოს, რაც ხელოვნურად გამიჯნავს ჯავახეთ საქართველოს და მთელი ეს უაზრო, მე ვარ მომხრე რუსეთთან ურთიერთობების გახსნის, ვაჭრობის, კულტურული ურთიერთობების, რა თქმა უნდა, მაგრამ სუვერენიტეტის თემებთან თამაში რუსეთთან მიმართებაში, საქართველოს დამოუკიდებლობის თავარ თემებთან თამაში რუსეთთან მიმართებაში, აი ესეთი ორაზროვნება ევროპასთან, ეს ყველაფერი შემდგომში შეგვიქმნის წარმოუდგენელ პრობლემას, თუ ეს დროზე არ შევაჩერეთ ამ შემთხვევაში, ამ რეგიონში. მე ამას ლაპარაკობ დიდი ცონდით, იმიტომ რომ მართა სული ჩავდე და მთელი გული ამ რეგიონის განვითარებაში, ამ რეგიონის საქართველოს შემტკიცებაში. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოუყოლელი ისტორია ნაწილი საქართველოს ბოლო ათწლეულის ისტორიის. რა მოხდა აქ? როგორ გავაკეთეთ ეს? ჩუმად ყოველგვარი ხმაურის და რეკლამის და ეგრეთ წოდებული პიარის გარეშე. და ახლა სრულიად ხმაურით შეიძლება ეს ყველაფერი წყალში გადაგვიყვანონ, თუ საქართველომ არ შეინარჩუნა სუვერენიტეტი ევროპისკენ სვლა, თუ საქართველომ უარი არ, თუ საქართველო გადავიდა უთავმოყარეობის და უღირსების რელსებზე. ამიტომ ამ ჩამოსვლაზე კიდევ ერთხელ დავწმუდი, რომ პერსპექტივა ძალიან დიდია, ეს ხალხი მართლაც ჩვენი ხალხია და ამ ხალხს ყველანაირად უნდა დავეხმაროთ, მაგრამ ნუ ვაფათურებიებთ აქ ხელს ხვებს, იმიტომ რომ ამის პოტენციალი ჯერ კიდევ არსებობს, სანამ მე რამე მეკითხება როგორც პრეზიდენტს, ეს არ მოხდება, მაგრამ ის თუ ტენდენციები უნდა გავაჩეროთ ყველა მერთად, იმიტომ რომ საქართველოს ბედი მათ შორის წყდება აქ ჯავახეთში. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული.